აგრეს მხრივ მეორე ნაწილში რომ შევიფასოთ ზოგადად პროცესი რამდენიმე სამუშაოების მუშაობა მიმდინარეობს, რამდენიმე დღეს გამოდებული უნდა შეიქმნას. ზოგადად აი თქვენ როგორ აფასებთ პროცესს, რომელიც მიმდინარეობს, როგორ წარიმართება, უკვე რასელოდებით და ასე შემდეგ და ოპოზიციის ნაწილზეც აკეთებთ. ლექსონ. რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრას, ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარესთან ერთად და საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის პირველ მოადგილესთან ერთად შევხვდით ევროკავშირის წევრი ქვეყნების საელჩოების წარმომადგენლებს და ევროკავშირის საელჩოს წარმომადგენლებს და საქმის კურსში ჩავაყენეთ თუ როგორ მიდის 12 რეკომენდაციასთან დაკავშირებით მუშაობა, გავაცანით ის დროის გრაფიკი, რომელიც იცის საკმაოდ კაფიო, კაცრი არის, როდის უნდა მოხდეს შესაბამისი ინიციატივების შემოტანა პარლამენტში, როდის მოხდება მათი მიღება მესამე მოსმენით და ეს გავაცანით, ასევე გავაცანით იმ შეხვედრების გრაფიკი, რომელიც აქამდე გაიმართა კომიტეტის თუ სამუშაო ჯგუფის ფორმატებში თუ სხვა თავისუფალ ფორმატებში და ვისაუბრეთ იმაზე თუ რა არის დაგეგმილი. თანხმდებით ერთ რამეზე, რომ მნიშვნელოვანი არის, რომ პარლამენტი და საპარლამენტო ფორმატები არის, რა თქმა უნდა, აქ წამყვანი. კომიტეტის სამუშაო ჯგუფები, საქართველოს პარლამენტის რეგლამენტით გათვალისწინებული ფორმატები არის, რომელიც უზრუნველყოფს ჩართულობას ამ პროცესში, რომ იყოს პროცესი თავად ინკლუზიური და ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ ყველას, ვისაც აინტერესებს საქართველოს ევროპული მომავალი, აინტერესებს იყოს ნაწილი 12 რეკომენდაციის შესრულებისა და აინტერესებს რომ იყოს მათ შორის დეპოლარიზაციის ნაწილიც, ყველა უნდა იყოს ამ სამუშაო ჯგუფებში და კომიტეტის ხდომებზე, რათა შემუშავდეს და შემდეგ განხილულიყოს კანონპროექტები. ამაზე არის ყველა თანხმობა და ერთსულოვნება ამასთან დაკავშირებით, რომ რა თქმა უნდა დემოკრატია სწორედ ამას გულისხმობს, რომ დემოკრატიული ფორმატები ხდება. მას შემდეგ სამუშაო პროცესი გადაინაცვლა საკომიტეტო ფორმატში, ნაციონალურ მოძრაობის სტრატეგია აღშენებულა იყო იმ ფორმატში ჩართული. ამ ფორმატში ამბობენ, რომ არ აპირებენ განმავლდებელების პასუხისმგებლობის აღებას იმ სამუშაო პროცესთან მიმართებაში, რომ სადაც თავად არ უყურებთ გადამწყვეტი ხმა და მონაწილეობას აზრი არ აქვს. აი ამ ნაწილის შეფასებებზე თქვენ რა სიტყვით? საერთო ჯამში ჩვენ მე მგონი თანხმდებით იმაზე, რომ არსებობს პოლიტიკური ჯგუფები, რომლებსაც არ სურთ, რომ საქართველოს მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ეს მე მგონი ცხადი არის უკვე ჩვენი მოსახლეობისთვის. ვინაიდან კანდიდატის სტატუსის მიღება ავტომატურად გულისხმობს, რომ ხელისუფლება კარგად იმუშავა და მიიღო კანდიდატის სტატუსი და ავტომატურად გულისხმობს, რომ აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ხელისუფლებას, ქართულ ოცნებას მათ შორის და იმ პარტიებს, რომელსაც ამაში მონაწილე არიან, გარკვეულწილად ექნებათ ასე ვთქვათ, უფრო უპირატესი მდგომარეობა, ვინაიდან ეს სტატუსი მიღებული იქნა. ამიტომ ხედავ ჩვენ, რომ მიდის ძალიან პროცესი დისკრედიტირების, რომ რამენაირად სწორედ ის საკითხი, რომელიც შეეხება ინკლუზიურად განხილვა საკითხებისა, აი ამ ინკლუზიურობას შეუტიონ და დისკრედიტაცია მოახდინონ, რათა საბოლოო ჯამში საქართველოს არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი და აქაც კანდიდატის სტატუსი კიდევ ერთხელ ოპოზიციის ამ ნაწილისთვის, რომელიც ხედავთ ხომ ერთი და იგივე არის უკვე მე რამდენჯერ უნდა გაყიდონ საკუთარი თავი ნაციონალურ მოძრაობამ, ლელომ და სტრატეგია აღმაშენებამ, ეს სინამდვილეში არის ერთი კოალიცია, რომელიც არის ნაციონალური მოძრაობის ნაწილები და მათი განაყოფები და აქედან გამომდინარე, სწორედ მათი ინტერესი არის დისკრედიტირება პროცესის, კანდიდატ სტატუსის არ მიღება, რომ იქნებ კიდევ რაღაცა მღელვარება პოლიტიკური შემოიტანონ. ამიტომ მე ამ პროცესს უყურებ ასე, რომ ის, რასაც ჩვენ ხედავთ, რომ საპარლამენტო ფორმატში არ ერთვება ეს სამი პარტია, ეს რა თქმა უნდა პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ ის რადიკალურ დღისესით და თან ამასთან ერთად პარალელურად აანონსებენ აქციებს სექტემბრიდან, ანუ არ ერთვებიან პარლამენტის მუშაობაში, აანონსებენ აქციებს სექტემბრიდან, რა კონსტრუქციულობაზე, რა რეკომენდაციების შესრულებაზე არის საუბარი, პირდაპირ ცხადად, ღიად, დღისით ამბობენ, რომ ისინი ეწინააღმდეგებიან საქართველოს ევროპულ მომავალს. ეს არის ერთადერთი შეფასება, რაც შეიძლება ამას.
გაიგრძელოს, აუცილებელი არის რომ რუსეთის წინააღმდეგ გაილაშქროს საქართველოს აი მსგავსი პოზიცია რომ ისისთვის ეს პირველი განცხადება არ არის მომსვლა საქართველოსი თქვენ როგორ აღწერთ რაკეტებს საფრთხეში ნუ საერთო ჯამში მე მგონი საზოგადოება უკვე დაიღალა ასეთი სახის შეტევებით საქართველოს მოსახლეობის წინააღმდეგ და რაღაც ასეთი სახის მოწოდებებით სერიოზულად კომენტარის გაკეთებაც კი მიჭირს. ერთი რამე არის ცხადი და ჩვენ ნახეთ სხვადასხვა განცხადებებით და არაერთხელ გვიყვანს და ჩვენი საზოგადოებაც იმიტომ უჭერს ხელისუფლებას მხარს, რომ ყველამ დაინახა, რომ ამ კრიზისულ პერიოდში, როდესაც რეგიონი ამხელა გამოწვევის წინაშე დგას და მთლიანი მსოფლიო, თუ რამხელა რისკის წინაშე იდგა და კვლავ დგას საქართველო, რაც შეეხება მათ შორის პირდაპირ სამხედრო კონფლიქტში ჩართვას რუსეთთან და ყველამ ნახა რა ძალისხმევა იდებოდა ამაში. მთელი შტურმი მიდიოდა და მიდის დღემდე ჰიბრიდული ომისა, რაც არის დეზინფორმაციის გავრცელება საქართველოს და ქართველი ხალხის წინააღმდეგ. უკვე ჩამონათვალიც კი რთულია გააკეთო იმდენი დეზინფორმაცია გავრცელდა, სულ თავიდან დავიწყოთ გახსოვთ თითქოს რაღაც რძის პროდუქტების გვერდისავლით გატანა, სამხედრო თვითმფრინავის გადაფრენა, სანქციების გვერდის ავლა, რაღაც გემების შემოსვლა და ტვირთების ჩამოწვა, რაც ყველაფერი აღმოჩნდა ტყუილი ამ საქართველოს წინააღმდეგ. ერთადერთი მიზეზი არის საქართველოს რეპუტაციის შელახვა, ერთადერთი მიზეზი არის ღელვარების გამოწვევა საზოგადოებაში, შერყევა რაიმენაირად ხელისუფლების, იმისთვის რომ შეიცვალოს ხელისუფლება, იმისთვის რომ სწორედაც რომ სამხედრო კონფლიქტში ჩართული აღმოჩნდეს საქართველოს. დისკუსიის ფარგლებში წამოიჭრა თუ არა საუბარი იმ რიტორიკაზე, რა რიტორიკაც იყო, რომ საქართველოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი ვერ მიიღო იმის გამო, რომ არ ჩაერთო ომში, რომ არ გახსნა ფრონტი. ამასთან დაკავშირებით თქვენი მისამართი თქონდა თუ არა შეკითხვები ევროპელ დიპლომატებს, იმიტომ რომ მათ ამ განცხადებების შემდეგ არაერთი განმარტება და კომენტარი გააკეთეს მედიასთან, რომ სტატუსი ომთან კავშირში არ იყო. იყო თუ არა საუბარი ამაზე? არა, რა თქმა უნდა, საუბარი არ ყოფილა. ჩვენ საუბარი ქონდა კიდევ ერთხელ 12 პუნქტთან დაკავშირებით და იმ გეგმებთან დაკავშირებით, რომელიც საქართველოს პარლამენტს აქვს ამ 12 პუნქტის შესრულების მხრივ, ასე რომ ამაზე ქონდა საუბარი. ამისი გაგრძელება ზუსტად აი ამ ეს ანტიდასავლური კამპანია, ანტიევროპული კამპანია, რომელიც ეს თქვენ რა სიტყვით ქართული ოცნების რუსეთის მართველი პარტია ისე ვითხოვს ლიდერები, რომ ელიტებთან უნდა გაგვცეს კითხვებზე პასუხი, ელიტებთან უნდა გაემიჯნოს, რომ მიწა ივანიშვილი არ არის ოლიგარქი. ჩვენც იგივეს ფიქრობთ, რაც ისინი და ანუ რატომ ხდება ეს ხო ქვეყანას აზიანებს ეს ანტიდასავლური რიტორიკა, რაც მოდის დღეს მართველი პარტიიდან და იგივე ეს გამიჯნულების თემატიზეც ამასთან ერთად მაინც ის რომ თითქოს საქართველოში არის ანტიდასავლური კამპანია, ეს გახლავს სწორედ საქართველოს წინააღმდეგ მიმართული ჰიბრიდული ომის ნაწილი. დაბრალება ქვეყნისთვის, ხელისუფლებისთვის თუ ასე შემდეგ, თითქოს მიმდინარეობს ანტიდასავლური კამპანია და შემდეგ ხედავთ, რომ ამის საპირისპიროდ პროდასავლური კამპანია მიდის თითქოს მეტროებში რაღაც პლაკატების გაკვრა. ეს არის ნაწილი ერთი დეზინფორმაციული კამპანიისა და პროპაგანდისა საქართველოს წინააღმდეგ, რომელიც ცალი ხელით პროპაგანდას და დეზინფორმაციას აუწევს თითქოს ანტიდასავლური კამპანია არის და მეორე ხელით თითქოს ამ ანტიდასავლურ კამპანიას ებრძვის რაღაც კამპანიები. თითოეული თეთრი, რომელიც აი ამ კამპანიაში იხარჯება, რომ თითქოს რაღაც ანტიდასავლური კამპანია და ამის წინააღმდეგ ბრძოლა არის, თითოეული თეთრი, რომელიც ამაში იხარჯება, სიამოვნებაში იხარჯება საქართველოს წინააღმდეგ დეზინფორმაციულ ომში. რაც შეეხება ამ საკითხებს, მე მგონი საკმარისად მოვისმინეთ სხვადასხვა სახის განმარტებები, კითხვები თუ პასუხები თუ ასე შემდეგ და მე მგონი ჩვენ შეგვიძლია ორი რამე დავასკვნოთ, ხომ? ამ პასუხებიდანაც. ერთი, რომ არანაირი სანქცია კონკრეტული მოსამართლის წინააღმდეგ არ არსებობს, ეს დადასტურდა და მეორე, რომ ამერიკისაც ჰქონდა შეხვედრა ბიძინა ივანიშვილთან ომის შემდეგ. ხომ ეს ორი ფაქტი დადასტურდა. აქედან უკვე დასკვნები ჩვენ უნდა გამოვიტანოთ. კერძოდ, პირველ შემთხვევაში რაც შეეხება მოსამართლეს, რომ თუ კი არანაირი სანქცია არსებობს, მაშინ რა იყო ეს დაბარება და რა იყო მოსამართლის მოხსნა
იმ პროგრამიდან, რომელშიც ის იყო ეს თვითნებობა საელჩოს რომელიმე თანამშრომელის თუ არა. და მეორე, როდესაც ხდება საქართველოს ხელისუფლების ზურგს უკან ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრა, რა მიზანი ქონდა ამ შეხვედრას. რა თქმა უნდა, ეს საკითხები არის, რომელიც რეალებს და რომელიც ფაქტებიდან გამომდინარე შეიძლება. პირადად ივანიშვილმა გადაამისა მაგალითად შემდგომი მაგალითად ირაკლი ღარიბაძეთან შეეძლო თუ არა მაგალითად ბიძინა ივანიშვილსაც ეთქვა რომ მე მას ოპოზიციას აღარ ანუ ყველა შეხვედრა არის თანხმობით არის შეხვედრა, თანხმობის გადასვლით არ ხდება შეხვედრა. აქ საკითხია არის იმაზე, რომ იმასთან დაკავშირებით თუ რა იყო ამის საფუძველი, ხო, ამ შეხვედრის მოთხოვნის საფუძველი. ვინაიდან საელჩოს აქვს რა თქმა უნდა კომუნიკაცია ხელისუფლებასთან, მათ შორის ჩემთანაც, როგორც პარლამენტის თავმჯდომარესთან, მე არ ვიცი რა იყო საჭიროება, რომ საქართველოს ხელისუფლების ზურგს უკან მოხდარიყო ასეთი შეხვედრის მოთხოვნა. ოპოზიციურ პარტიებთან შესთავაზა თუ არა მაგალითად ნაციონალურ მოძრაობას სტრატეგიას რეალოს ჩვენ მივყვებით პროცესს, რომელიც არის 12 წუთთან შესრულებასთან დაკავშირებით. დღეს გვექნება შეხვედრა ანტიკორუფციული ღონისძიებების სამუშაო ჯგუფის შექმნისთვის და ასევე საარჩევნო კოდექსში ცვლილებებზე მომუშავე ჯგუფის შექმნის მხრივ. იქნება პირველი საორგანიზაციო შეხვედრა, რომელსაც გამართავთ საპარლამენტო ჯგუფებთან და შემდეგ უკვე იურიდიულ საკითხთა კომიტეტთან შეიქმნება სამუშაო ჯგუფები, უკვე მათ შორის სამოქალაქო სექტორის ჩართულობით და სხვა უწყებების ჩართულობით და ეს სამუშაო ჯგუფები გაგრძელებენ მუშაობას. ნახოთ მე რაც ჯერჯერობით დადასტურებიდან ვიცი რომ ის სამეული ნაციონალურ მოძრაობა ლელო და სტრატეგია აღმაშენებელი არაპირეს მონაწილეობას და ჩემ და სამწუხაროდ ასევე ხათუნა სამიძემად განაცხადა უარი ამ ჯგუფში მოსვლის. ჩვენ ვიცით რომ ის ამბობდა რომ გახლავთ პოლიტიკური ჯგუფის თავმჯდომარე, სადაც გიორგი ვაშაძე შედის და ჩვენ ვიცით რომ ის მონაწილეობას იღებდა სამუშაო ჯგუფის მუშაობაში და მაშინ თქვა რომ არა როგორც პოლიტიკური ჯგუფის თავმჯდომარე ან წევრი, არამედ როგორც რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი და ცალკე დეპუტატი, როგორც ჩანს პოლიტიკურმა ჯგუფმა მასთან ჰქონდა საუბარი და ჩახსნეს ამ სამუშაო ჯგუფიდან. ყოველ შემთხვევაში ის არ მონაწილეობს და ეს ძალიან ცუდია, რა თქმა უნდა, როდესაც რადიკალური ნაწილი ოპოზიციისა და ეს სამეული ასე ვთქვათ, ცდილობს გავლენა მოახდინოს პარლამენტის წევრზე, რომელსაც აქვს თავისუფალი მანდატი, როგორც ჩანს, მას ჰქონდა სურვილი მონაწილეობის მიღებისა, მაგრამ მოუწია სხვა გადაწყვეტილების მიღება. ბატონო შავ, დაასრულეთ კითხავთ გამოყოფილ დეპუტატებზე, ოთხი არის ასეთი ჯერჯერობით ქართული ოცნები და აპირებენ რომ შექმნან პოლიტიკური პარტია და დღეს რომ ვესაუბრე მაგალითად ხუნდაძე ამბობს რომ ქართული ოცნება ასწავლოს საჭიროებებს და მას და ამით საჭიროა შესაძლოა რომ ჩამოყალიბდნენ როგორც პოლიტიკური პარტია. ვის ოპოზიციას აპირებენ ამ თქვენი კონკურენტები იქნებიან და კიდევ დამატებით კითხვა მაქვს იმექნება შესაძლებლობა მათ უნდა კითხოთ მე ზოგადად რაც შეეხება ჩვენ კოლეგებს, რომლებმაც დატოვეს პარტია, მე პირველივე დღიდანვე ამ კითხვებთან დაკავშირებით ჩემი პასუხი არის რომ მე კომენტირებას არ ვაკეთებ ამ საკითხების, ვინაიდან არ მინდა ჩინაარში შევიდე, არც ფორმატთან დაკავშირებით შევიდე, ისინი თავის თავს თავად წარმოადგენენ და საუბრობენ საკუთარ გეგმებზე. არჩევნები იქნება 2024 წელს, არანაირ ელექტორულ საკითხებზე არ იქნება. მე არც ანალიზს, არც კომენტარს ამ საკითხთან დაკავშირებით არ ვაკეთებ პირველივე დღიდან. ისინი წარმოადგენენ საკუთარ თავს და თავად აკეთებენ განცხადებებს და საკუთარ გეგმებზე თავად საუბრობენ. იქიდან გამომდინარე რომ რაიმე შინაარსში კომენტირება არ მოხდეს და ასე შემდეგ, ზოგადად ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარს ამ თემაზე დეპუტატმა გააკეთა განცხადება ეკონომიკურ პარტიაზე ჩამოყალიბებაზე საუბარი რომ იქ ჩვენ დავინახავთ ქართული ოცნება ვერ უკლავდება ხელისუფლება წნეს რასაც ქვია საქართველოს შრომაში ჩართვა ჩვენ მაშინ ფორმირდებით პარტიადო
მაინტერესებს რა წნეთზე საუბრობენ და რა წნეთს კიდევ ერთხელ აბსოლუტურად გაზაფხულ მე კომენტარს არ ვაკეთებ განცხადებების და შინაარსებს, სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ რაიმე მინდა რაღაც ამასთან დაკავშირებით კომენტარი ვაკეთებ. ისინი საკუთარ თავს წარმოადგენენ. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, ჩვენ წარმოვადგენთ ჩვენ თავს კომენტარებს და კითხვებს პასუხობთ სწორედ ქართული ოცნების სახელით და ასე შემდეგ. არ ვიცი ხარ რა ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მისი ადვოკატები ამბობენ, რომ მას აღარ უნდა ქართულ პოლიტიკაში ყოფნა. თქვენთვის ქართული ოცნებისთვის ეს იქნება თუ არა საფუძველი იმის, რომ გადაიხედოს მისი სასჯელი, იგულისხმება ის, რომ მას საზღვარგარეთ წავიდეს სამკურნალოდ, ან მოხდეს გადავადება მისი სასჯელის. თქვენთვის არის ეხლა მისი შესაძლო გადაწყვეტილება, რაიმე საფუძველი, რომ გათავისუფლდეს რაიმე ფორმით ის პატიმრობიდან. ის თუ არ ჩაერევა ქართულ პოლიტიკაში, რა თქმა უნდა, კარგია, ვინაიდან ყოველი დღე რომელშიც ერეოდა ქართულ პოლიტიკაში, ის და მისი პარტია არ გვევდნენ საქართველოს კანონმდებლობას, ვინაიდან ის არ გახლავთ საქართველოს მოქალაქე და უფრო მეტიც ის გახლავთ უცხო ქვეყნის მოქალაქეს, უცხო ქვეყნის ოფიციალური თანამდებობის მქონე პირი და ეს ჩარევა პირდაპირ არ ღვევდა საქართველოს კანონმდებლობას. თუ ის აპირებს რომ არ ჩაერევს, ეს ძალიან კარგია. რაც შეეხება მის სასჯელს, არიან კავშირი მის პოლიტიკურ აქტივობასთან, მის სასჯელს რა თქმა უნდა არ აქვს. მის სასჯელს კავშირი აქვს იმასთან, რომ სარდო გრიგულიანის მკვლელებს ხელი დააფარა მან, მის სასჯელს კავშირი აქვს იმასთან, რომ ვალერი გელაშვილი აცემინა, ამასთან აქვს კავშირი და კიდევ მიდის საქმეები, რომელზეც განვიხილავთ. აქ არაფერი შუაში არ არის პოლიტიკაში. კიდევ ერთი კითხვა მაქვს, ეკაგი გაუთან დაკავშირებით გაკრიტიკებს ქართულ ოცნებას და ამბობს, რომ ამდენი თავდასხმის შემდეგ, რაც მიმდინარეობს დასავლეთის მიმართ, დასავლეთის ინტეგრაციის თვალსაზრისით დაბალი არის შანსები საუბრობს იმასთან დაკავშირებით, იმდენი გააკეთებდა ქართულ ოცნებამ, მეგობარი აღარ მოიძებნა დასავლეთში, როგორც ჩანს თავად ვფიქრობ, ეს ბიძინა ივანიშვილთან არის ეს ყველაფერი შეთანხმებულიო, რას უპასუხებ ეკაკი? ის რომ თითქოს საქართველოში მიმდინარეობს ანტიდასავლური კამპანია, ეს გახლავთ ჩვეულებრივი დეზინფორმაციული კამპანია საქართველოს წინააღმდეგ, ეს არის იმ ჰიბრიდული ომის ნაწილი საქართველოს წინააღმდეგ, რომლის მიზანი არის ხელისუფლების შერხევა. ასე რომ რა თქმა უნდა ეს არის აბსურდი. თავად კი წეღანას თქვი მე რომ ერთი ხელით ესე იგი პროპაგანდა მიდის, რომ თითქოს არის ანტიდასავლური კამპანია და მეორე ხელით თითქოს ებრძვიან ანტიდასავლურ კამპანიას და ეს არის სინამდვილეში ნაწილი ერთი ჰიბრიდული ომისა საქართველოს არავის კონკრეტულად დახასიათებას არ ვაპირებ. რაც შეეხება ომბუდსმენის საკითხს, იცით რომ ჩვენ წლის ბოლოს უნდა ავრჩიოთ ომბუდსმენი და ჩვენ თქვით ძალიან ცხადად, რომ 1 სექტემბრამდე იქნება შეთავაზება პროცედურის, რომელიც შეთავაზებს ოპოზიციას, რა თქმა უნდა, ოპოზიციას უნდა დაეთანხმოს ამას, რომელიც უზრუნველყოფს, რომ კანდიდატი, რომელსაც პარლამენტი შეარჩევს, იქნება თანაბრად მისაღები როგორც უმრავლესობისთვის, ისე ოპოზიციის. იცით რომ 90 ხმა არის საჭირო, ჩვენ ცალკე ვერანაირ გადაწყვეტილებას ვერ მივიღებთ, ამიტომ საჭირო არის ოპოზიციის მონაწილეობა ამაში. ერთადერთი ჩვენ რასაც ვამბობთ, რომ კანდიდატი უნდა იყოს თანაბრად მისაღები როგორც უმრავლესობისთვის, ისე ოპოზიციისთვის და არა ისე, რომ ოპოზიციამ ან სხვა ჯგუფებმა აიძულონ უმრავლესობა, რომ ხარი დაუჭეროს მათ კანდიდატს. ეს არ არის ნაწილი დემოკრატიისა და ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ გამომდინარე იქიდან, რომ კოალიციური უმრავლესობა საჭირო და თანხმობა, ჩვენ შევთავაზეთ პროცედურას, რომელიც უზრუნველყოფს, რომ იყოს თანაბრად მისაღები ყოველთვის. ბერგეთ პროცედურა სწორედ ამიტომ უნდა არსებობდეს, რომ იმ პროცედურა უნდა იყოს ღია, შემდეგ უნდა იყოს კანდიდატები, განხილვები და რაღაცამდე უნდა მივიდნენ. არ ვიცი. ოპოზიცია მხარს უჭერს. აი კიდევ ერთხელ, უყურეთ, ჩვენ ასე კი არ უყურეთ. განსხვავებით ოპოზიციისგან, რომელსაც უკვე თავის კანდიდატები შეიძლება ყავს, ან გარკვეული ჯგუფების, რომელსაც თავის კანდიდატები, ჩვენი კანდიდატები არ ყავს. ჩვენ ვამბობთ, რომ კანდიდატი ან ომბუდსმენი უნდა იყოს თანაბრად მისაღები ჩვენთვისაც და მათთვისაც. და ოპოზიციის ნაწილი ფიქრობს, რომ უნდა იყოს კანდიდატი, რომელიც იქნება მათთვის მისაღები და შემდეგ უნდა გაიძულონ, რომ დავეთანხმოთ იმ კამპანიას, ანუ ეს სხვა არის.
მილონჯერიას მიმართ თქვენი მხრიდან არსებობს ამდენი პრეტენზია. ანუ აი თქვენ როგორ რანაირად მოხდება შეთანხმება დღეს სახალხო დამცველზე, როდესაც ყველა განსხვავებული პოზიციები ამ საკითხთან მიმართებით, ეს არის ევროკომისიის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა, რომ შეიჭრეს ეს კანდიდატები ყველასთვის მისაღებითობა. ანუ თქვენც წარადგენთ და დაეთანხმებით ისეთ კანდიდატს, რომელიც ოპოზიციას მოეწონება, ანუ ამაზე შეთანხმება როგორ მოხდება, როდესაც ნინო ლონჯერიას გამო დღეს ამდენი კრიტიკაა და ხოცად ერთმანეთს შეიძლება ასე. სწორედ ეს არის გამოწვევა, დემოკრატიის გამოწვევა, მათ შორის უნდა მოვძებნოთ პროცედურა და ამიტომაც ვამბობთ, ჩვენ შევთავაზებთ ისეთ პროცედურას, რომელიც უზრუნველყოფს, რომ იმ კოალიციური უმრავლესობით რაც არის საჭირო, არჩეული იყოს ადამიანი, რომელიც თანაბრად მისაღები იქნება ყველასთვის. გასაგებია, რომ 100%-იანი შეიძლება თანხმობა არ არსებობდეს და 150 დეპუტატი არ იყოს მოხრე, მაგრამ მნიშვნელოვანი არის, რომ არსებობდეს პროცედურა, რომელიც უზრუნველყოფს თანაბრად მისაღებობას კანდიდატისა და მათ შორის გამჭვირვალობას ამ პროცესში. ჩვენ კიდევ ერთხელ ჩვენ პასუხს ვაგებთ ჩვენ ნაბიჯებზე, ჩვენი მხრივ ჩვენ კიდევ ერთხელ შევთავაზებთ ისეთ პროცედურას, რომელიც ნამდვილად ობიექტურად უზრუნველყოფს იმას, რომ იყოს თანაბრად. შევხედოთ, როცა წარვადგენთ, მაშინ იქნება გახდება ცნობილი. ეკონომიკურად უფრო მეტად გახდა დამოკიდებული ტურისტების შემოსვლას, საერთაშორისო გამჭვირვალობის კვლევა და ასე შემდეგ რუსული კომპანიების დარეგისტრირებაზე იყო კიდევ საუბარი. რას ნიშნავს ეს კვლევა და უფრო მეტად დამოკიდებული მე მგონი უნდა გააკეთოთ თქვენ რომ მსგავს დამოკიდებულება მინიმალური. ნუ ესეც სამწუხაროდ ესეც ნაწილია იმ კამპანიისა, რომელიც ცდილობს წარმოსახოს თითქოს არის გარკვეული ასე ვთქვათ ტრენდია მიმდინარეობს თითქოს საქართველოს ისეც დამოკიდებულია საქართველოს დასავლეთ ცდილება ასე შესაძლოა ნაწილი ამ კამპანიისა და მე ამ კამპანიას ვაწარმოებდი რომ თითქოს არის ანტიდასავლური ტრენდი და არის პრორუსული ტრენდი მე ამის საპირისპირო თავად ვაწარმოებენ კამპანიას რომ პირიქით დასავლეთი კაი და ასე შემდეგ და თავის წარმოსახავი თავადვე ქმნიან ყალბ ახქმებს და მე ყალბ ახქმებს ებრძვიან თავადვე. რაც შეეხება დამოკიდებულებას ამ პრინციპთან დაკავშირებით თუ შეხედავ საბოლოო ჯამში აღმოჩნდა რომ საქართველოს შეიძლება სხვა ქვეყნებთან შედარებით ყველაზე ნაკლებად დამოკიდებული ქვეყანა არის. ჩვენი ცით რომ მათ შორის რაც შეეხება ენერგომატარებლებს ამ კუთხით ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან დაკავშირებით ყველაზე ნაკლები დამოკიდებულება აქვს რუსულ ბაზარზე. ასე ვიცით რომ ყველაზე ნაკლები კავშირი გვაქვს საერთოდ რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობაც კი არ გვაქვს რუსეთთან ეხლა საუბრობენ სავიზო რეჟიმთან დაკავშირებით დიპლომატიური ურთიერთობა არ გვაქვს საერთოდ რუსეთთან აზიარის საუბარი. აი რას რომ შემოება ეს ბატონიშალა მიზანი რა არის ქვეყნებით შეგავდენებულად საფრთხეში შედარებით რუსეთის მიერ ოკუპირებული ქვეყანა ვარ და ამიტომაც არის თუ არა უფრო მეტად სამხედრო არ ვიღოთ იგივე ფორმულის შემოტანის დროს რუსეთზე დამოკიდებული საბაზრო ეკონომიკა რა თქმა უნდა თავისი ლოგიკით მოქმედებს და სწორედ ამიტომ გვინდა ხო საბაზრო ეკონომიკა და არა გეგმიური ეკონომიკა რომ სახელმწიფო განსაზღვროს რაღაცეები და საბაზრო ეკონომიკაში თავადვე დევს ის ინსტრუმენტები რომელიც უზრუნველყოფს გარკვეული რისკების გადაფარვას და მათ შორის სახელმწიფოს მონაწილეობა ამ კუთხით შეიძლება იყოს დივერსიფიკაცია რასაც სახელმწიფო ყოველთვის ახალისებს მათ შორის საქართველოში პროდუქტის წარმოებას მათ შორის იცით რომ საქართველოში მაგალითად ხორბლის და მარცვლეულების ექსპორტი შეჩერდა სწორედ იმიტომაც რომ ამ კუთხით რაღაც რისკები იქნას დაზღვეული. ამიტომ აქ მნიშვნელოვანია ერთი რამე რომ ერთი საზოგადოებამ დაინახოს რომ არის ჩვეულებრივი კამპანია კვლავ მიმდინარეობს როგორც აქამდე მივდიოდა რაც არის ჰიბრიდული ომის ნაწილი საქართველოს წინააღმდეგ და საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ რომ რაღაც ბუნდოვანებები არის თითქოს პოზიციებთან დაკავშირებით ეს არის ჩვეულებრივი ნაწილი იმ კამპანიისა რომელიც მთავარი მიზანი არის ხელისუფლების შერყევა და ამას მთავარი ისე რომ ხალხი ყველა ხედავს და რეაქცია ამაზე უკვე არაფერი არ არის. რუსეთიდან და ბელარუსიდან საქართველოში შემოდის ძალიან ბევრი ადამიანი. ნაწილი არიან ტურისტები და ნაწილი ისეთი ადამიანები, რომლებიც აქტიურობენ მინებდა ცხოვრობენ დიდი ხნის განმავლობაში. თქვენ ხედავთ თუ არა უცნობრობას რაღაც ფილტრი შეიქმნას, რომელიც გააკონტროლებს ან მათ აქ ჩამოსვლის დროს რა პერიოდის განმავლობაში გამყოფენ საქართველოში, ან სავიზო მიმოსვლა ხო არ უნდა შეიქმნას, იმიტომ რომ ჩვენ რუსეთში მისის გარეშე ვერ შევდივართ, მაგრამ რუსი მოქალაქეები ჩვენს ქვეყანაში მისის გარეშე შემოდიან და რამდენი ხანიც უნდა იმდენი ხანი ჩერდებიან საცხოვრებლად.
არაფერი, იცით რომ არაფერი არ შეცვლია, არც რაოდენობაში შემოსვლის კუთხე, არც ვიზასთან დაკავშირებით, არაფერი არ შეცვლია ბოლოცებთან დაკავშირებით. შედარებით, იცით რომ უბრალოდ ხა 20 და 21 წლის აღება რო ხდება ეს არარელევანტურია, იმიტომ რომ პანდემია იყო და გასაგებია რომ მაგ დროს სხვანაირად იყო საერთოდ გადაადგილება მსოფლიოში, რაც შეეხება რაოდენობას არაფერი განსაკუთრებული არ ხდება და უფრო მეტიც. ვინც ამ კამპანიას ეხლა ეს ხო არ არის ახალი, იყო მარტში იყო ეს კამპანია, ნახეთ ამ კამპანიამ რა სანამ მიგვიყვანა, გადაიზარდა ქსენოფობიურ კამპანიაში, გადაიზარდა იმაში, რომ შუა ჭავჭავაძეზე საქართველოს რუს მოქალაქეს ქვა ესროლა ვიღაცა. აი ამ ქსენოფობიას ახალისებს ეხლა ეს კამპანია და მე მიკვირს, რომ ამაში პოლიტიკური პარტიებთან ერთად ჩართული არიან ზოგიერთი არასამთავრობო ორგანიზაცია, აღუევენ ქსენოფობიას მეტი არაფერს, მით უმეტეს რომ ძალიან კარგად იციან, კვლევებიც არსებობს, თუ მაგალითად თუ კი ვსაუბრობთ რუსეთის მოქალაქეებზე, რა ჯგუფები შემოდის ჩვენთან, ეს არის ძირითადად ახლა ახალგაზრდები, რომლებსაც აქვს კარგი შემოსავალი, ძირითადად არიან IT სფეროდან, კულტურის სფეროდან, მენეჯმენტის სფეროდან, ეს არის საშუალო ფენა, რომელიც წამოვიდა რუსეთიდან იმიტომ, რომ სურთ სტაბილურობა, დემოკრატია, თავისუფლება, რომელიც ამ ქვეყანაში არის. ამიტომ ეს კამპანია, ამ კამპანიის მიზეზიც ესეც არის ნაწილი იმ ჰიბრიდული ომისა, რომელიც გულისხმობს, რომ თითქოს უნდა დააბრალოს საქართველოს ხელისუფლებას რაღაც ტენდენციების სინამდვილეში ყველამ კარგად იცის. შემდეგ სხვა ჩვენს იგივე პოლიტიკოსებს მე წუხილი უწევდათ და ლამის ბოდიშების მოხდა, რომ თავი დროზე ხმა არ მოიგეს მარტში, როდესაც ეს ვიზებთან დაკავშირებული კამპანია პირდაპირ ქსენოფობიაში გადავიდა და როდესაც საქართველოს რუს მოქალაქეს ქვა ესროლის ჭავჭავაძის გამზირზე. ამიტომ ამ ქსენოფობია შემოსული რუსეთის ნაწილი იმასაც არ აღიარებს, რომ საქართველოს რუსეთის მიერ არის ოკუპირებული და ну ეს კიდე მეორე პრობლემა არის ამ პარტიების და არასამთავრობო ორგანიზაციების, თუ კი ისინი ფიქრობენ საქართველოს საზღვრებში აზრის პოლიცია უნდა იდგეს და ხალხს გამოკითხვას უტარებდეს იმასთან დაკავშირებით რა ეკონომიკური, პოლიტიკური თუ სხვა გემოვნებები აქვს. კიდე ერთხელ ისიც მასაც კი არ აღიარებენ მე. საქართველოში შემოსვლას აქვს თავისი წესები, იქ რაიმე პოლიტიკური გემოვნებების ცენზები არ არსებობს. არავინ თქვენ თუ ფიქრობთ, რომ საზღვარზე უნდა იდეს ადამიანი, რომელიც იქ ჩაატარებს ტესტებს და შეამოწმებს იმას, ვინ ვის სიმპათიზერებს ასე შემდეგ, ეს სხვასაგებ, მაგრამ ესეც გახლავთ დეზინფორმაციის ნაწილი, იმიტომ კიდევ ერთხელ კვლევებით ყველა მიცის, რომ ის ხალხი, ვინც აქ შემოდის, მათი და ბოლო კვლევები რაც იყო 90%-ზე მეტი არის ის ადამიანები, რომლებიც მათ შორის პოლიტიკურ სისტემას რუსეთში არ ეთანხმებიან, ესენი არიან ახალგაზრდები, IT სექტორიდან და სხვა ასეთი შემოქმედებითი სექტორიდან შეძრებული ახალგაზრდები, რომლებსაც სურთ თავისუფლების გარემო, რომელიც ამ ქვეყანაში ჩვენ სამშობლოში არის ნაცვლად იმისა, რომ თუნდაც ეს პარტიები თუ არასამთავრობო ორგანიზაციები გარკვეულად პოზიტიურად იმ კუთხით უყურებდნენ, რომ როდესაც ადამიანი არჩევს ტოტალურ რეჟიმს არჩევს საქართველოს, ისტორიით ამითი ხას უსვავს რას, რომ ჩვენს ქვეყანაში სწორედ ის თავისუფლება არის, რომელიც მათ მოსწონს. არის სწორად, ნახეთ, აი ახლა გორის ტელევიზიებმა გააკეთეს ეს რაღაც მოდელირებული ქრონიკა რაც იყო და ძალიან ცუდი რამე იყო და ეხლა გააკეთეს, რომ როგორ ხდება პუტინის მაგალითად ღარიბაშვილი და ასე შემდეგ. და როგორ არის საუბარი რაღაცა ამაზე, რომ დასავლეთთან მიმართებით რომ რა ცუდია და ეს ყველაფერი რამდენად საფრთხეა ეს ადამიანები მიყვავს, როდესაც მოდელი ის მოდელი კითხვა არის ის, რომ რამდენად საფრთხე არის ეს ყველაფერი, რაც იყო მოდელირებული ქრონიკა, რაც გავიდა რამდენიმე წლის წინ და რაც ძალიან საშინელი ამბავი, იგივე გააკეთა გორის ტელევიზია. არ გაგანახი ერთი არის, მაგრამ ეს რამდენად როგორ შევაფასო რაც ამ ხანდა გორის ტელევიზიას მაგალითად რომ ძალიან აქტიურად არის ხარდამჭერი ეს პროდუქციის მიმართულების ვერ ხვდები, ანუ მოგეთ ესე იგი პასუხებს, რომ არ ვიცი, არ მაქვს არაფერი სიუჟეტი ნანახი და ამიტომ კომენტარსაც ვერ გავაკეთებ თქვენ გარეთ. ხო, მაგრამ როდესაც ამ ყველაფერს აკეთებს ტელევიზია, რას აკეთებს ეს არ მაქვს არაფერი. მუშაობს იმაზე, რომ რუსულ ნაწილთან მიმართებით მუშაობს აქტიურად. მოგეთ კიდე ერთხელ, აი მე გავიმეორებ რაც თქვი და ყველამ კრიტიკულად შეხვედოთ ამ ყველაფერს. ეს უკვე ეს ხო არ არის ახალი არა, 10 წელი არის ნაციონალური მოძრაობის მთელი ფილოსოფია დამყარებულია იმაზე, რომ საქართველოს ხელისუფლებაში არის რუსული პროექტი, ხა ამას ახლა ხო არ ვისწრებთ, ამai ახალი ხო არ არის. ეს 10 წელია ეს გვესმის, ამ 10 წელია ამ შხამით წამლავენ საკუთარ მომხრეებს, რომ შეაზიზღონ საკუთარი ქვეყნის ხელისუფლება. ეს არის ერთადერთი მიზანი, რომ საკუთარი ხელისუფლება შეაზიზღონ საკუთარ მომხრეებს.
და ეს უბრალოდ ეს 10 წლიანი პროპაგანდა რაც მიდი განსაკუთრებით გამწვავებულია და უკვე ჰიბრიდული ომის ფორმაშია გადასული ბოლო რამდენიმე თვე არის, რომელიც მიზანი არის ერთადერთი შერყევა ხელისუფლების დაბრუნება, ამის შედეგები რაც არის ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, მაგრამ თავარი კიდე არის ერთი რამ. ქართველი ხალხი ამას ყველაფერს უკვე კარგად ხედავს, ქართველმა ხალხმა ზურგი უკვე შეაქცია რამდენჯერმე ამ ძალებს. მადლობა.